მოგესალმებით, მადლობთ ყურადღებისათვის და შევეხებთ იმ საკითხს, რომელიც ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესია დღევანდელ დღეს კონსტიტუციის პროექტის ახალი კონსტიტუციის პროექტის განხილვისათვის და გავამახვილებ ყურადღებას ბუნებრივია სპორტის მოხლზე. ჩემი დღევანდელი მიზანი გამომდინარეობს, დღევანდელი შეხვედრის მიზანი გამომდინარეობს იქიდან, რომ სამი დღის წინ პარლამენტის სპორტის კომიტეტში პირველი სამუშაო სტომა გაიმართა და ცოტა ესეც ძალიან რბილად თუ ვიტყვი ჩემთვის ჩემი სუბიექტური მოსაზრებით იყო ცოტა დამთრუნგული გამომდინარე იქიდან თუ რას ემსახურებოდა ის და რადგან ბუნებრივია მომავალ კვირიდან დაიწყება პარლამენტის კომიტეტებში არა მარტო სპორტის კომიტეტში არამედ უმნიშვნელოვანესი იქნება იმ კომიტეტებში, რომელიც ძირითადად პასუხისმგებელი უნდა იყვნენ ამ მოხდან დაკავშირებით, როგორც არის განათლების, მეცნიერების და კულტურის ჯანდაცვის კომიტეტი, ევროინტეგრაციის კომიტეტი და ასე შემდეგ. ვიმედოვნებ, რომ გათვალისწინებული იქნება თუნდაც ჩემი როგორც ექსპერტის იმ დიდი გამოცდილების, რომელიც მქონდა როგორც საჯარო სამსახურში, ასევე და მაქვს არასამთავრობო ორგანიზაციებში, როგორც არის სასპორტო ფედერაცია, იქნება ეს თუ ოლიმპიური კომიტეტი. და შესაბამისად მიმაჩნია რომ უნდა ხაზი გაესვას პირველ რიგში საქართველოს ოლიმპიური და საერთოდ სპორტული მოძრაობის განხილვა მოითხოვს იმ ძირითადი მოსაზრების გათვალისწინებას რომ სპორტს საფუძვლად უდევს სოციალური ფუნქცია და მჭიდროდაა დაკავშირებული კულტურულ საგანმანათლებლო ჯანმრთელობის დაცვის პრიორიტეტებთან. სახელმწიფო დაინტერესებული უნდა იყოს საზოგადოებაში ოლიმპიზმისა და სპორტის პოტენციალის გამტკიცებით მისი განვითარების ხელშეწყობით. ამიტომ ჩემი როგორც პროფესიული ინტერესის შესაბამისად საქართველოს კონსტიტუციის ცვლილების საყოველთაო განხილვის ფარგლებში მინდა წარმოგიდგინოთ ჩემი მოსაზრება ერთი კონკრეტული ანუ ამ სპორტის მოხლისადმი. კერძოდ წარმოდგენილი პროექტის შესაბამისად მეხუთე მოხლის ფარგლებში თავი მოიყარა სოციალური სახელმწიფოს სხვადასხვა მდგენელებმა. მე ბუნებრივია აღნიშნა მოქმედ კონსტიტუციაში 54 პრიმა მუხლს და საერთოდ 54 მუხლს რომელიც კულტურასა და სპორტს შეეხება. უდავოდ მისასალმებელია სოციალური სახელმწიფოს ძირითადი კომპონენტების სისტემატიზაცია კონსტიტუციის ერთ მუხლში და მათი სახელმწიფოს უწყვეტ მზრუნველობას დაქვემდებარება. მაგრამ იმავდროულად სასურველად მიმაჩნია კონსტიტუციის დღევანდელი რეგულაციის უწყვეტობის შენარჩუნება. ამ მიმართულებით ვფიქრობ სასურველია სოციალური სახელმწიფოს თითოეული შემადგენელი სფეროსადმი სახელმწიფოს კონტროლი მხარდაჭერისა თუ მზრუნველობის ძირითადი პრინციპების სასახვა კონსტიტუციის ტექსტში. წარმოდგენილი რედაქცია არ დარჩეს მხოლოდ დეკლარირებულ სიკეთედ კონკრეტული თამდები ღონისძიებების ვალდებულებების გარეშე. საქართველოს კონსტიტუციის დღეს მოქმედი რედაქციის თანახმად განსაზღვრულია სპორტულ საზოგადოებასთან ჰორიზონტალურ დონეზე სახელმწიფოს პარტნიორული ურთიერთობის ძირითადი პრინციპი. ვფიქრობ, სახელმწიფოს პარტნიორულად მზრუნველი დამოკიდებულების განსამტკიცებლად აუცილებელია ამგვარი კონკრეტული ფორმების დადგენა და მათი გავრცელება სოციალური სახელმწიფოს კონცეფციის შემადგენელი ყველა სფეროსადმი, რომელიც სამწუხაროდ, როგორც აღნიშნე 20 დღეს მოქმედი კონსტიტუციის 34 და 34 პრიმა მუხლი ამოღებული არის. მე მაინც მინდა ალბათ მინდა აღნიშნო რომ მოქმედი კონსტიტუციის 34 პრიმა მუხლმა გაადვილა სპორტის შესახებ ერთიანი სტრატეგიის შექმნა და ეს ასახული იქნა სახელმწიფოს სხვადასხვა სტრუქტურის სამოქმედო გეგმებში. მაგალითად იმ პოლიტიკურ დოკუმენტში, რომელიც მიღებულია მთავრობის მიერ 601 დადგენილება. თუმცა ამასაც ისეც აღსანიშნავია, რომ ეს ცოტა სეგმენტურად იყო დღევანდელ კონსტიტუციის 34 პრიმა მუხლში, რადგან ეხებოდა საზოგადოების ერთ გარკვეულ ნაწილს, დიდ ნაწილს, მნიშვნელოვან ნაწილს, რასაც თქვი ახალგაზრდობა. ამიტომ შესაბამისად ეხლა მე ვთავაზობ ახალ ფორმულირებას, უბრალოდ მეცაც გეტყვით იმ ფორმულირებას, რომელიც მე ევროპის საბჭოს რეკომენდაციით მქონდა გაგზავნილი და შევიტანე დღევანდელ დღეს როგორც პრემიერ-მინისტრის, როგორც პარლამენტის თავმჯდომარის, ასევე პრეზიდენტის სახელზე. რა არის აქ მნიშვნელოვანი? ოლიმპიური მოძრაობა და სპორტი თავის არცით მშვიდობის სამსახურშია, რომელიც შეიძლება განიხილოს რომელიც არ შეიძლება განიხილოს როგორც რომელიმე ერთი სოციალური, ერთი ან რამდენიმე პოლიტიკური თუ კონკრეტული პროფესიის ადამიანთა ჯგუფის კუთვნილება. ის მთელი ქვეყნის საზოგადოების საკუთრება და საზრუნავია, ერის საამაყო სიმდიდრეა. მიუხედავად იმისა, რომ არის არადინამიკური, დაქსაქსული და შეიძლება ითქვას არაეფექტური შემთხვევებით ჩარავი სახელმწიფოს მხრიდან, აუცილებლად ეს სახელმწიფოს მხრიდან
მზრუნველობა, ზრუნვა, ხელშეწყობა უნდა გაგრძელდეს. ამიტომ რადგან სამწუხაროდ ამოღებული არის ეს ფორმულირება ჩემი არის შემდეგი, რომელიც აღნიშნე არის ევროსაბჭოს რეკომენდაციი და ის რეკომენდაციები, რომელიც ჰქონდა ეს მინდა ამას ხაზი გაუსვა საფრანგეთიდან და გერმანიიდან ყოფილი სოციალისტურ ბანაკს, როდესაც დაიშალა საბჭოთა კავშირი, დაიშალა იუგოსლავია და შესაბამისად ბევრი სფეროში ქვეყნები რეკომენდაციას უწევდნენ მათ შორის სპორტის, ოლიმპიური მოძრაობისა და სპორტის სფეროში. ეს ფორმულირება არის შემდეგი: სახელმწიფო ხელს უწყობს საზოგადოების ფიზიკურ აღზრდას, განათლებასა და კულტურას, სპორტულ საქმიანობაში თავისუფალ და ნებაყოფლობით მონაწილეობას. და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი აქ, რადგან დღევანდელ პროექტში მეორე თავში ადამიანის ძირითადი უფლებები საერთოდ არ არის მოხსენიებული, სპორტი და კულტურა არის მხოლოდ განათლება და ჯანდაცვა, რასაკვირველია, გარემოს დაცვაც, მისასალმებელია, მე კიდევ რა აღვნიშნე, ეს შემადგენლები, ეს მდგენელები უმნიშვნელოვანესია, მაგრამ სამწუხაროა, რომ ოლიმპიური კომიტეტი ჩართულობად მის პრეზიდენტი, რომელიც იმავდროულად 4 წლის განმავლობაში იყო პარლამენტის სპორტის კომიტეტის თავმჯდომარე, არ ითვალისწინებს იმ ძირითად დოკუმენტს, რომელიც არის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის ოლიმპიური ქარტია, იმ ორგანიზაციის, რომელიც წითელ ჯვართან ერთად არის გაეროს ასოცირებული წევრი, ანუ მას აქ ხმის უფლება არ აქვს, მაგრამ მუდმივად მონაწილეობს გაეროს ამ პოლიტიკურ ინსტიტუციაში და შესაბამისად ოლიმპიური ქარტიის უმნიშვნელოვანესი შეიძლება ითქვას ფუძემდებლური პრინციპები, რომლებიც არის 7, ერთ-ერთი და ეს მეოთხე, რომელიც ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ავტომატურად გადავიტანოთ იმ უფლებებში, მეორე თავში დღევანდელ კონსტიტუციის პროექტში, რასაც ქვია ადამიანის ძირითადი უფლებები და ეს მეოთხე არის სპორტში ჩართულობა ადამიანის უფლებაა. რასაკვირველია ეს პრინციპები რასაკვირველია, დიახ. ოლიმპიური ქარტიდან საუბრობ, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე ეს კონსტიტუციის დღევანდელ პროექტში არის მხოლოდ ზოგად დებულებებში სოციალური სახელმწიფო. და შესაბამისად მეორე თავი, რომელიც არის ადამიანის ძირითადი უფლებები, იქ ასახული სპორტი არ არის. ანუ ადამიანის ძირითადი უფლებები და ინფორმაცია ოლიმპიური კომიტეტის პრეზიდენტი თუ იღებს ამ კონსულტაციებში მონაწილეობას. ის ეხლაც პარლამენტის წევრია და სპორტის კომიტეტის თავმჯდომარე, სპორტის კომიტეტის წევრია, მაგრამ თავმჯდომარე იყო 4 წლის განმავლობაში. ისე რომ შესაბამისად მე ვიმედოვნებ, რომ მომავალში ეს განხილვები რო იქნება მომავალი კვირიდან, იმიტომ რომ იმ სხდომაზე, იმ სამუშაო სხდომაზე არ იყო გაზიარებული ჩემი მიერ ნათქვამი და ვეყრდნობი იმას, რომ კიდევ ერთხელ განმეორდები, სახელმწიფო ხელს უწყობს საზოგადოების ფიზიკურ აღზრდას, განათლებასა და კულტურას, სპორტულ საქმიანობაში თავისუფალ და ნებაყოფლობით მონაწილეობას. ეს არის ევროსაბჭოს ერთ-ერთი რეკომენდაცია, როდესაც ხდებოდა ლისაბონის ხელშეკრულებაში, ანუ დღევანდელ დღეს უკვე 29 ქვეყანაში კონსტიტუცია, იგივე პრაქტიკულად ლისაბონის ხელშეკრულება, იქაც არ იყო სპორტი და ამ შემთხვევაში 2000 წლიდან ის უკვე არის. თუ თქვენი რეკომენდაცია ამ შემთხვევაში კონკრეტული ამ ფორმულირების ჩამატების გაზიარება არ მოხდა, როგორ ფიქრობთ, შესუსტდება ანუ კონსტიტუციიდან გამომდინარე სპორტის რასაკვირველია, ამ მუხლის არსებობა, რომელიც იყო დღევანდელ კონსტიტუციაში, ამან საფუძველი მისცა, რომ თქვათ იგივე პოლიტიკურ დოკუმენტში ყველა სახელმწიფო სტრუქტურებს, თვითმმართველობის, ანუ გულისხმობს სამინისტროებს, ვალდებულება შესაბამისად გამომდინარე კონსტიტუციის მუხლიდან ჰქონდათ მათი ჩართულობა ოლიმპიურ მოძრაობასა და სპორტთან მიმართებაში. და ეს პოლიტიკურ დოკუმენტში 601 დადგენილების პოლიტიკურ დოკუმენტში 2014-2020 ასახულია. ეს იყო ჩემი მინისტრის მოადგილეობის მოვალეობის შესრულების დროს ვიყავი ხელმძღვანელი და ძირითადი მონაწილე ამ დოკუმენტის შექმნაში. ბატონო თამარ, თუ შეგიძლია ძალიან მოკლედ რო გითხრათ ის თქვენი მთავარი საქმე, რასაც არის ამ დიახ, კონსტიტუციის მას დიახ, მარტივად. დიახ, კონსტიტუციაში უნდა იყოს მუხლის სპორტზე და შესაბამისად მეორე თავში მე მივესალმები ამ კონსტიტუციის პროექტს თანმიმდევრობას, მაგრამ უწყვეტობა არ უნდა დაინგრეს. რასაც გულისხმობ, რომ მეორე თავში, სადაც წერია ადამიანის ძირითადი უფლებები, თუ არის განათლება, თუ არის ჯანდაცვა, თუ არის გარემოს დაცვა, იყოს ის, რომელიც არის ოლიმპიურ ქარტიაში. საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი ანუ
სპორტში ჩართულობა ადამიანის ძირითადი უფლებაა. საკებია და განმეორდები კიდევ რა. სახელმწიფო ხელს უწყობს საზოგადოების ფიზიკურ აღზრდას, ანუ მუხლის ფორმულირებას ვლაპარაკობ, რომელიც არ არის, დღეს მუხლი არ არის სპორტზე. ამაზეა საუბარი. ამოიღეს, არ არის. არა, მარტო არის ზოგადებულებებში. თუ გინდა წაგიკითხავთ ამ ზოგადებულებას. კი, ზოგადებულების მეხუთე პუნქტი. არა, იქ არის რომ ზრუნავს სპორტზე. მარტო ერთი წინადადება ზოგადებულებებში, დიახ. ზრუნავს სპორტზე. ანუ მუხლი არ არის, მუხლის ფორმულირება არ არის სპორტთან დაკავშირებით. ოლიმპიურ კომიტეტთან დაკავშირებითაც მინდა გითხოთ, რამდენიმე თვეა სასამართლო პროცესი მიმდინარეობს არჩევნებთან დაკავშირებით, ანუ ერთ-ერთი კანდიდატი, ყოფილი კანდიდატი ირაკლი მეძმარიაშვილი ითხოვს 23 დეკემბრის ყრილობის შედეგების გაუქმებას, რადგან მიაჩნია, რომ არალეგიტიმურად იღებდნენ კონკრეტული ორგანიზაციები მონაწილეობას, მას გამყარებული აქვს მისი არგუმენტი საჯარო რეესტრის ამ მონაწილეებიდან, სადაც ის ამბობს, რომ ფიქსირდება დარღვევები. თქვენ თუ ხართ საქმის გულში ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორ წარიმართა არჩევნები, ჩატარდა თუ არა ყრილობა, სწორად შედგა თუ არა, ანუ ზოგადად რომ ვთქვა, თქვენ თუ ერთდებით, წევრი ბრძანდებით? დიახ, ჩართული ვარ, ვიცი ეს პროცესი, ბუნებრივად ჩართული ვარ გამომდინარე იქიდან, რომ ვიყავი 4 წლის განმავლობაში აღმასკომის წევრი ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტში. დიახ, ყველაფერი არის დარღვევებით და ვფიქრობ ის მტკიცებულებები, რომელიც აქ მოსარჩელე მხარეს, მნიშვნელოვანია, ხვალ იქნება პირველი ჩატარდა არსებითი განხილვა, ხვალ გაგრძელდება არსებითი განხილვა და სასამართლო მიიღებს გადაწყვეტილებას, მაგრამ მე როგორც აღმასკომის წევრი გიდასტურებთ არის ძალიან ბევრი დარღვევები და შესაბამისად ეს საშეჯიბრო სისტემა, სარბიელი ასე თქვა სასამართლოში ისე სპორტული ტერმინოლოგიით ვისარგებლებთ, ხვალ გადაწყვეტება და ნახოთ, მე მეჩნია რომ ხვალინდელი გადაწყვეტილება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი იქნება სახელმწიფოსათვის საქართველოში მომავალში ოლიმპიური მოძრაობის, ოლიმპიზმისა და სპორტის განვითარებისათვის. თქვა რომ გითხრათ, რა თქმა უნდა, ეს საკითხი ამ საკითხთან დაკავშირებით კომპეტენტური ბრძანდებით, თუ უნდა ჩატარებულიყო აღმასკომის ხდომა, ჩატარდა თუ არა, თქვა იგივე ყრილობამდე ან ყრილობის შემდეგ, თუნდაც ყრილობის შემდეგ, რადგან სადაო გახდა ეს საკითხი. ჩემი ინფორმაციით ამ საკითხთან დაკავშირებით აღმასკომის ხდომა არ ჩატარებულა. ანუ ოლიმპიური კომიტეტი არასერიოზულად უდგება საკითხს, შესაძლოა ასე დაისვას შეგვიძლია ასეთი იყოს. იცით რა, გიდასტურებთ რომ ამის შემდეგ ჩატარდა მხოლოდ 16 მაისს ერთი აღმასკომი, სადაც დღის წესრიგში ეს არაფერი შეტანილი არ იყო მისთვის, რომ ახალ აღმასკომს თქვა განეხილა მიმდინარე პროცესი. სასამართლო პროცესი არ არის ერთხიანი, ხო? ანუ გრძელდება რაღაც გარკვეულ ვადაში. მე მიმაჩნია რომ ძალიან ესე იგი სტერეოტიპად უდგებიან, იმიტომ რომ მე არაერთი კამათი მქონდა ამასთან დაკავშირებით ამ 4 წლის განმავლობაში და ჩემი პოზიციები ყოველთვის დაფიქსირებული მქონდა, მაგრამ ის არც ერთ აღმასკომის თომაში პრაქტიკულად ალბათ ასახული არ არის, იმიტომ რომ მე გამოვითხოვე მათგან როგორც აღმასკომის წევრმა არსებული წესდებიდან გამომდინარე და არ მაძლევენ არა მარტო თქვა ხელმოწერილ დოკუმენტს ოქმებისას თუ რაზე იყო საუბარი ჩემი მხრიდან, როდესაც ამ საკითხს ვამბობ. არამედ, საერთოდ არ გვაძლევენ ყველაფერთან. არა მარტო არჩევნებთან, ზოგადად ის შეიძლება ითქვას, რომ არის დახურული გაუმჭვირვალე სტრუქტურა დღევანდელი ჩვენი ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი და მომავალში ეს უნდა იყოს აუცილებლად უკვე შესაბამისობაში ოლიმპიურ ქარტიასთან ღია, გამჭვირვალე და არასამთავრობოები კესოჩხიკვაძე იყო ჩვენთან პრეს-კლუბში, რომელმაც წესდების ხარვეზებზე ისაუბრა, ასევე როგორც ვიცი, ირაკლი მეძმარიაშვილსაც იგივე პოზიცია აქვს, რომ წესდება არის გაუმართავი. თქვენ რას ფიქრობთ? აბსოლუტურად გეთანხმებით, ძალიან აქებენ, რომ ეს წესდება არის უნიკალური და არის საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის და ესეც არ არის სწორი ის ფორმულირება, რომელიც მათ აქვს თავიანთ წესდებაში აქვს. ეს არის ჩვეულებრივი მოთხოვნა სოკიდან, რომ გაიგზავნოს წესდება და 3-2 მუხლი მას ამტკიცებს, განიხილავს თავარია ის ფუნდამენტური, რაც მე ფუძემდებლური პრინციპები, რომლებიც არის 7 შეტანილი კონდეს წესდებაში. ხოლო დანარჩენი ყველაფერია საარჩევნო სისტემა, ვიცე-პრეზიდენტების ფუნქცია, გენერალური მდივნის ამათ აღნიშნავ, იმიტომ რომ არჩევითი თანამდებობია. ისინი წესდებაში ასახული არ არის. თუმცა, გვინდა არ გვინდა ეს წესდება დამტკიცებულია
და უნდა ვიხემძღვანელო დღევანდელ დღეს და მომავალში მე აღნიშნე რომ სასამართლოს ყვალინდელი გადაწყვეტილებით ან მომავალი გადაწყვეტილებით უნიშნულოვანეს იქნება ქვეყანაში ერთხელ და სამუდამოდ 28 წლის არ უკვე ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი 7-ჯერ 4 ოლიმპიური ციკლი გავიდა მათთვის ასე თქვა 28 წლის ხდება წლევანდელ წელს ეროვნული ოლიმპიური კომიტეტი და რა ვიცი მე ვფიქრობ რომ ერთხელ და სამუდამოდ წესდებაც მოსაყვანია და მე როგორც მინისტრის მოადგილე თუ ნახავთ კონცეფციას რომელიც სამინისტრო მიიღებულია დღევანდელსაც ის სამინისტრო საიტზე არის ძალიან ნანობ რომ განხორციელების მექანიზმი მეწერა მხოლოდ რიგი ფედერაციების წესდებების სრულყოფა და არ მეწერა ეროვნული ოლიმპიური კომიტეტის წესდების მაგრამ მე ვფიქრობდი რომ 2012 წელს ეს ნაბიჯები გადაედგმებოდა ახალი ხელმძღვანელობის მიერ რომელიც პრაქტიკულად არ განხორციელდა მიუხედავად არაერთი ჩემი მცდელობისა რამდენადაც გავერკვეთ, შესაძლოა ერთ ორგანიზაციას 5 ხმის მიცემის უფლება ჰქონდეს და ეს არ იყოს ოლიმპიური სახეობის სპორტი და იყოს პროსტორად ნაკლებად სპორტში დამსახურებული ადამიანები. ამასთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? დიახ, ეს არის ერთხელ და სამუდამოდ გასასწორებელი, ბუნებრივია, ქარტიაც მეუთითებს და წესდებაშიც ასახული არის მეტნაკლებად, მაგრამ არის ძალიან სუბიექტური წევრებიც, რომლებიც არიან იქ შეყვანილ. გეთანხმებით, ძირითადად უნდა იყოს რასაკვირველია სასპორტო ოლიმპიური პროგრამის ფედერაციები, აგრეთვე ის სასპორტო ფედერაციები, რომელიც არაოლიმპიურის არის, მაგრამ აღიარებულია საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტის მიერ. და ბუნებრივია, ოლიმპიადაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისათვის აქ იგულისხმებიან ბუნებრივია ის ადამიანები, რომლებიც აქტიურად ჩართული იყვნენ წლების განმავლობაში, იგივე ოლიმპიური ჩემპიონები პირობითად ვან ოლიმპიელთა ასოციაცია და ასე შემდეგ, რომელსაც საერთაშორისო ოლიმპიური კომიტეტი რეკომენდაციას უწევს მის ეროვნულ, არა მარტო საქართველოს ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტს, არამედ მის ყველა წევრ 205 ეროვნულ ოლიმპიურ კომიტეტს.